მოკლედ ძვირფასება ეხა მოვიდა დაგემოვნების დრო. თქვენ აჩანდეთ? კარგი, მაშინ მარტო მე დავაგემო. წეღან ხო ჩანდით კაცო, კეთების პროცესში. აა, კი. დავიცი კარგი მოაჩი, კლატ დაპირა, ნახევრად. ვერდულად. სანახევრად, კი. ჩაი მე არ მიყვარს, ობადო მიმასთან, თელამურსა, მე კიდე ძალიან მიყვარს. ხოდა შორი თანასთანაც მე თაფს უჭარ, თაფს მეთქი კაცო, ჩაის სვავ ხოლმე. რაცა რაცა მოწერა. თუ გაგლახავეთ ნახა ამ თელამში. აუ მოიცა ერთი. რა გვაქვს აგლახაო ჩვენ? ისეთი კაი გოგოები ვართ. აი ეს. აი ეს. ამ ერთად კიდე გადმოვიდა. მოდი შევაწყოთ რომ მაგრად გაცვიდა. მეორე დღესაც. მეორე დღეს ფანტასტიკური გემო. ახლა ეს ამაზე ციფროსკელი შეიძლება მინიმალიზი. ეს ახლოს მიწერო კარგად ჩანდეს. აგერ. ჩვენი ლამაზი და გემრიელი ფელამუში. ნახეთ პროსტა. ნახეთ, აი ამას შევჭამე. და მივატა ჩაის. მარინას უყვარს ძალიან ცხელი. მართლა? უყარე რო არის, მე მიყვარს მასეთი ცხელი თათარა. იმიტომ რომ თათარა რო გაცივდება ძალიან სქელია და მე რაღარ მომწონს. აი ძალიან ეს არაა ისეთი სქელი, ამიტომ ცივი უფრო მომწონს. ცოტა მეტი ფული მარე ხო თქოს ახალი სიმინდის ფული მეტი უნდა. კაია. დიდი კობზი მეტი რო გამეკეთებინა? მე მეგონა რომ უფრო ტკბილი იქნებოდა. შაქარი რო გაუკეთდა. ვაიმე რა კაი სიტკბა მე რომ მიყვარს. ხო გეუბნებინი არისო წელს ხუთზე დამწიფებული ბოლომდე. ყველას ისე იყო. ფესლიცე ტყობა. ყურძნის რო იხარშებოდა. ეხა ჩასქელებულს არა, მაგრამ წვენი რო იყო იქ. ესე რომ ამოგქონდა. ეტყობოდა რომ ღიაფერი იყო. ხო არისო, არ ნარიყო მოსული ყურძენ. ეს მე ხა ყველანაირ ნამცხვარს მირჩევნია. თქვენ? კარგია, კი. ეს ის შემთხვევაა, როცა თან ჯანსაღია, თან გემრიელია, თან სასარგებლოა. აიოვე. ევა არ შეჭამს? ვაჭამო? როგორ არა? რო გაიღვიძე. აია, ეს ხო ხოჭამა? ხაი მახსოვს, როდის იყო ერთ ტიპში შეჭამა? ის თბილისში ალბა? აი მახსოვს, რომ სად იყო, მაგრამ ერთ ტიპში შეჭამა. თუ აქ იყო წინა ჩამოსული. არ გაგიკეთებია მე მგონი ჩვენ. ვიცა ის კი ციკელი დრო დაგახვედრე. ო, შეჭამა მახსოვს. ოხა კარგია. გიშტები აი ამ არომატულობაზე. მე მიყვარს ყველაფერი არომატული, ხილი. არომატული ხილი მიყვარს, ან ეს ძალიან ტკბილი არაფერი მიყვარს. ზედმეტი შაქარი არ ყოფილა. მაგრამ იდეალურად არის. აი ზედმეტი შაქარი ჩემი გემოვნებისთვის. არაფრის გემოაღარ მესმის ხოლმე, მარტო შაქრის. ანუ ზედმეტი ციტაკა. ვერაფერს ვეღარ მოხო ციტაკის გამო. მარტო ციტაკის გამო. ხო, და არ მიყვარს მაგიტო ზედმეტი. მარილი ხო იგია, როგორ უხდება, მაგრამ ზედმეტი თუ მოგივიდა ვეღარ შეჭამ. შაქარი არ გკავდა დღეს და შვენიერად მიყავ მარილი სუმისო, ვერც მომიმოზიდო. ვერც პომიდორი შევჭამ. აბა, ვერც კვერცხი შევჭამ. ვერც კარტოფილი შევძი და თურმე მარილი ყოფილა უფრო აუცილებელი, ესე იგი ოჯახში რომ გაგითავდეს ვერ ვერაფერს ვერ იზარდ. შაქრის გარეშე იქნებ. კი, ეგრეა. იმიტომ იესო ქრისტე ხო ამბობდა. იყავით მარილი მიწისაო. ანუ აი რამდენად ისეთი ხო თითქოს არაფერია მარილი, მაგრამ მარილის გარეშე რა ვიცი. კი, ახლა შაქარი ერთი დღე და ორი დღე შეიძლება გაძლო, მაგრამ მე რაღაცა ხო გინდა რა ჩაიყავა რომ დალიო, მაგრამ
შეიძლება ერთი დღე დარჩე უშაქრო დღე. უმარილოდ ვერ დარჩები. დიეტებზეც რო არ ენჩამთელობ ისთვის. ვინც უმარილოზე აი საშინება უშაქროზე უფრო იქნები. შაქრის რამდენი შემცვლელი არსებობს იმას გაუკეთებ და 1000 რაღაცა. უმარილოს საშინელება საჭმელს ვერაფერს ვერ შეჭა. ვერაფერს ვერ შეჭა. კონსტანტ ერთ თქვენი ასრი მარილსა და შაქარზე ორივეს თეთრ სიკვდილზე დახიანო. ხო, ეგრე ახლა წამალის კი დიდი დოზით საწამლავია და რა თქმა უნდა. უტკბები. უტკბები ისეთია. სისქე კაი აქვს. ცოტა მეტი ვიფიქრობ რაღაცე, ცოტა ერთი კოვზით მეტი. აი, რა არ ხდება? არა. ნაზია, უფრო ნაზი. ადრე ვიკამ რომ მომიტანა ერთი თეფში. სულ მე შეჭა. ახლა მეტი მწიფე რო ყოფილიყო, უფრო მუქი იქნებოდა. მაგრამ ყველა სიელისოს ყურძენი ისე იყო, ერთი ემელისოსი, აგერ მარინას ყურძენი დამწიფებული არ იყო ბოლომდე. აწირას დამწიფდება. მე მეკონა რომ მეკენ მევანე ჩვენება, ან შეიძლება ხო დაკრეფილია და ასეთები დატოვა თქო რა დასაკრეფი. რომელიც არაა, კაი. ყველა ისეთი იყო. ხო, ფერი ქონდა რაღაცნაირი, აი ღია. გამჭვირვალე. რაღაცა დაატოდა და რა დააბანდა. ციტბო? მე მგონი მაშინ სასწაული სიცხე, მერე წვიმა. წელი არეული რა, არეული ამ აზრზე არა, ვარ შაშან მაგარი მწიფე იყო. შაშან წინ არ იყო. რა კაია. დაილოცო შენი ხელები. მე ესე უფრო მომწონს. ხო არის? ჯანმრთელობა შენ ხელებს, ეგეც დიდებულია, მაგრამ აი ეს მომწონს ძალიან. მაგას ვიტყვი ხოლმე მე, აცი. დაიხარე, მადლობა. ეს დოზა არის ჩემი. ამაზე მეც ვერ შევჭამდი. აჰა, ა ვერც მე, არა. ხო, მე ვჭერსა. ამაში იმიტომ მოასხამ რომ მე ყოფა მეტი არ მინდა. ბავშვობაში ხო გვასწავლიან რომ ბოლომდე ვერ შეჭამო რაც თქვენ შეგა. ხო და თქვენ გააქვთ ჩვევა? აი რა აღარ გინდა, მაგრამ თქვენ შეგა ქონდა და ამკავთ. კი, მაგ. აი რამდენად დაწერეთ ვის გაქვთ ჩვევა? რამდენ ადამიანს გვასწავლეს ეგრე და ეხა ამიტომ ამბობენ რომ პატარა თეფშებზე ჭამეთო, იმიტომ რომ დიდ თეფშზე რო გიწვია და ბოლომდე ათავებ, მე სულ იწოვს იმას რომ ზედმეტს ჭამ და ჯერ ცოტა გადაიღე პატარა თეფშზე და თუ არ გიყო კიდე გადაიღე. იმიტომ რომ ეს იწოვს იმას. იყავს ეს დესერტის თეფშები, მაგრამ მაინც მიყვარს. მე პატარა თეფშები მიყვარს ძალიან. დიდ თეფშები არ მიყვარს. არ ვიცი რატო. ველის თეფშებია. ველი დიდეს დაიდება, მაგრამ სუფრებს ის კონსულებში და უნდა მასწავლო, იცი რა? ლამაზად სუფრის გაწყობა. არ ვიცი. თავის ის ხო აქ? სოიამ რა კარგად იცოდა და ნინო. ესე იგი ისე ლამაზად აწყობდნენ. ისე ლამაზად აწყობდნენ და თან როგორ ესე იგი იცოდნენ ის რამდენი მანძილი უნდა ყოფილიყო ფეხიდან თებზე, მერე როგორ უნდა ვაზები, როგორ უნდა დაელაგებინა ზოგი ახა აქ აქეთ დადებს ყველაფერს და აქ ხინოდა ის არის მე ვერ წდება ის კაცი ბო თავში როზისო თუ არ არის ვერაფერს ვერ წდება მე ადგეს და გადაიყო ცოდნა უნდა ცოდნა მე არ ვიცი და ვამჩნევ რომ ვინც იცის ძალიან პრაქტიკულად არის ხომ ეგ აწყობილი სილამაზეს და ესთეტიურობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგრამ ამასთანავე ზუსტად ეგ არის რომ იქ როზიხარო ასე არ უნდა წამოდგე ან რაღაცა მაგიდას ნინი უნდა გეტყვი ახლა ეს არის ორი კაცი, ორი 4, 6 კაციანი მაგიდა არის ეს, 6 კაციანი მაგიდა. შეიძლება ახლა მეორეც დაედევა იქ პრინციპში, ამ ხელა გაჭირვებაში კი. სა და არის ახლა ქორწინებში ამ ხელა მანძილი არ არის. ხო. ორი ესე იგი 6 კაცის არის. აქ უნდა დავუშვათ ავიღოთ ხაჭაპური, ხო? ხაჭაპური აქაც უნდა და იქაც. აჰა. ორი ორიო. ჩვენ პატარებზე დადო. ხო, ორი ყველი, ორი ხაჭაპური. ყველაფერი ორ-ორი. აჰა. თავარი კერძი იდება შუაში, ხო? თავარი კერძი იდება შუაში, მაგრამ შეგიძლია ისიც ორი დადო, იმიტომ რომ ასე რაღაც. აა, ჩვენ რაცა ცოტა ვართ მაშინ შეგეკრა. ხო, დებ, ხო, ახლა ცოტა ვართ და 6 აბზი ვართ ახლა მართლა და.
Ano, rotsa chovdebria da 3-4 წევრია ოჯახის სვანაირად იშლება, როცა სუფრა იქ სვანაირად. ისე 8 კაცზე უნდა 2, 8 კაცზე. ხო. 2 ყველი, 2 ხორცი, 2 თეფში ხაჭაპური 8 კაცზე უნდა, მაგრამ აქაც ახლა 6-ია, მაგრამ მაინც ახლა. მაინც კი. კი. აუ, როგორი საინტერესოა. ეგეც უნდა შევისწავლო. იმდენის ფეროთი ვარ დაინტერესებული. ეს ყველაფერი ცხოვრების ნაწილია. მე ზიგზაგისებურად ხაჭაპურს არ ხო დადე. იქით უნდა დათ. იმიტომ რომ აკეთროზის ეს კაცი აქ მიწდება. აჰა. ხო და ეს კაცი იქით მიწდება კი. აი ეს. აი ისეთი რაღაცები რაც ცალათი ან ცხელი არ არის, თავიდანვე უნდა დააწყო. ცხელი მერე მოდის. აჰა. ეგ ვიცი. ახლა ფელამუში ამ მაგიდაზე ორი უნდა. აჰა. თუ 6 კაცი ზის. ახლა 8 კაცი იშლება ორი, მაგრამ აკაც ორ სტეპენ. ექვსეც ორია, ხო? ხო. აჰა. გასაგები. არ ვიცოდი. სწავლა სიკვდილამდეო. თევზიც დაუშვა დამდადე, ვიცაც რა და 6 კაცი როზის. თევზი და ხორცი როგორ უნდა იყოს ეს მანდ? ნამდვილად ვთქვათ, იქ თევზია, ხორცი? ხორცი გვერდით. აჰა. აი როგორ გეტევა რა, ხან აქამ და აქაც აქან გადაიწევა ხოლმე, რომ არ იმდენი არის ახლა ქორწინებში. ზოგჯერ ერთმანეთზე დეცე, ხო, ერთმანეთზე დეცე, იდება. ამაზე უფრო ფათე არ არის ქორწილის ის. არ არის. და ელისოს მაგიდა რო აქ. აი კიდე ეს რო დაამატო ახლა ამას. ხო, გონიერი. ორი კაცი ეტევა თავში. ხო. ორი კაცი, ისეთია. დიდი. მე ძალიან მომწონს მაგიდა რო დგას ესე შუაგულში. ძალიან პრაქტიკული. მე ხარ ის, მაგრამ ერთის გადავწერეთ. ხო. ან ძალიან პრაქტიკულია ეგ. ხა ბავშვი როცა ხო, მაგრამ ისე ძალიან პრაქტიკული, იმიტომ რომ კეთილთან როა მიდგული ის მხარეს უნდა გარკული, ეგ კაცი ვერ შეიძლება ყოველ დროს გამოწია, მიწია, გამოწინებია, ძალიან არაპრაქტიკულია. ახლა ელისო და ის რომ მოვიდა, და ჩვენ გავწიეთ ეს ცოტა აკეთე, თავისუფლად შევიდა მე ელისო. ნუ კეთე ის ცუფას. ჩაი ცალკე დავამთავრე, ევა სანამ ძინავს, თორე ევა რაც მყავს, ჩაის არასდროს არ მაქვს. ისე ჯამმე ორი აღარ შემიძლია. პატარათებში. არა, ვერა, ვერა. მერე. როცა უკვე დანახტი, რო ჭამ, აი დიდებულ გემოს ვეღარ იკე. დიელისოს მიჭრა უღატანა. თუ გინდა ორი ჩავა. არა, ორი რა თქმა უნდა ერთია და. კი, ჩავთან.